8 მაისს ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში დე ფაქტო რესპუბლიკის მოქმედმა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ანატოლი ბიბილოვმა არჩევნებში დამარცხება აღიარა. მან ამომრჩევლის მადლობა გადაუხადა და ალან გაგლოევს წარმატება უსურვა. საინტერესო ახალი მარიონეტი პრეზიდენტის პერიოდში როგორ განვითარდება მოვლენები ოკუპირებულ ცხინვალში? თემაზე ჩვენ საუბარს კონფლიქტოლოგთან გიორგი კანაშულთან ერთად ვაგზელებთ. გიორგი, მოგესალმები, დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით. გიორგი, ანატოლი ბიბილოვმა არჩევნებში დამარცხება აღიარა, მისმა ოპონენტმა კი ხმების 53.77% მოიპოვა. სანამ უშუალოდ არჩევნების მიმდინარეობაზე გადავიდოდით, საინტერესოა, როგორი წინასაარჩევნო პერიოდი ჰქონდათ მათ და საინტერესოა, რა პროგრამები წარუდგინეს ამომრჩევლს. საკმაოდ ისეთი დაძაბული დისკუსიები იყო. ხშირ შემთხვევაში წარსადგენი, ასე ვთქვათ, არც დიდი არაფერი არ ქონდა, განსაკუთრებით აი ვთქვათ ეგრეთ წოდებულ მოქმედ დე ფაქტო პრეზიდენტს, გულისხმობ ბიბილოვს. ამიტომ ხშირ შემთხვევებში ეს დებატები გადადიოდა ხოლმე რაღაც ისეთ პიროვნულ შეურაცხყოფაზე, მაგალითად რატომღაც ბიბილოვი მუდმივად ცდილობდა გაეხსენებინა უკვე გამარჯვებული გაგლოევისთვის ის საკითხი, რომ მისი ძმა ძებნაში იყო და რაღაც თქოს კრიმინალური წარსული თქოს შეიძლება ქონოდა, ეს საკითხი ასე თქოს იყო გადადებული, თუმცა მან გაიხსენა. ზოგადად, ну, ორჯერ იყო ფორსტები, ორჯერ იყო სატელევიზიო დისკუსიებიც მათ შორის და, ну, როგორც ასევე მაყურებელს ალბათ მოახსენება, ორი ტური იყო, ანუ პირველ ტურში ვერცერთმა ვერ მოახერხა ისეთი დამაჯერებელი დამარჯვების მოპოვება, თუმცა შემდეგ უკვე ყველა, ვინც კი ოპოზიციონერი იყო, გაგლოევს დაუთმეს ხმები, რაც გარკვეული ფრონტი შეიქმნა ოპოზიციური. ახლა შეიძლება მომავალში შევხედოთ, როგორ იქნება საქმე, იმიტომ რომ შეიძლება თანამდებობების ეს თქო გადანაწილება მოუნდეს, მოუწიოს სხვა მოთამაშეებზე, იმიტომ რომ ისინი მხარს უჭერდნენ. ანატოლი ბიბილოვის დამარცხება რამ გამოიწვია? რა იყო ის ძირითადი წინსწრები მოვლენები, რომლის გამოც საზოგადოება მას მხარი არ დაუჭირა? თავარი ერთ-ერთი პრობლემა მისი იყო ადამიანის უფლებების თქო ხელყოფა, ვიცით რომ на ეს ჯაბიევი, როდესაც მოკლეს 2 წლის წინ ფუარცდები იზოლატორში, შინაგან საქმეთა სამინისტროს იზოლატორში, ცემით ამას მოყვა ძალიან დიდი სოციალური და პოლიტიკური ასე ვთქვათ ნებათაღელვა რეგიონში და რამდენიმეჯერ, ну, აი და ახლოს იყო რაღაც ეს რევოლუციურ კონტექსტთან. ამიტომ, ну, ერთი რო დაპირებები დიდათ ვერ შეასრულა ვერაფერი და მეორე ეს იგივე ადამიანის უფლებების ხელყოფა იყო ძირითადი ხელწერარითიც მან დაამახსოვრა თავი ცხინვალის რეგიონის მაცხოვრებელ და ერთი საკითხი იყო კიდე მნიშვნელოვანი, რომელიც უფრო საერთაშორისო კონტექსტს უკავშირდება. ახლა მე ვთქვი, რომ დიდათ არ გაუარესებულა თქო ცხოვრების დონე, მაგრამ პრინციპში თუ შევხედავთ, ერთადერთი კონტრიბუტორი ცხინვალის რეგიონის ბიუჯეტის არის რუსეთი და ზუსტად ბიბილოვის პერიოდზე მოდის დაახლოებით, ცოტა უფრო თითქმის, როდესაც იწყება სულ უფრო და უფრო შემცირება ცხინვალის რეგიონის ბიუჯეტისა რუსეთის მხრიდან. ეს ნაწილობრივ უკავშირდება იმ პროცესებს, რომლებიც თვითონ რუსეთმა დაიწყო, კერძოდ ყირიმის ანექსიის ფონზე სანქციები დაედო და თუ შევხედავთ აი ბიუჯეტს, ცხინვალის რეგიონის ბიუჯეტს, რომელიც მთლიანად თითქმის 90%-ზე მეძე არის საუბარი, პირდაპირ ფინანსდება რუსეთიდან, ჩვენ ვაკვირდებით ისეთ ძალიან ისეთ ტრენდს, რომ ეს ფული სულ უფრო და უფრო მცირდებოდა. საზოგადოებამ გააკეთა არჩევანი და უკვე ჩვენ ვიხილეთ ახალი კანდიდატი, რომელმაც უკვე შემდეგ გაიმარჯვა, ალან გაგლოევზე მაქვს საუბარი. საინტერესოა ჩვენს მაყურებელს უფრო მეტი რო ვთქვათ ამ პერსონის შესახებ, ამ ფიგურის შესახებ, როგორი პოლიტიკური წარსული აქვს მას და როგორ მოვიდა ის ხელისუფლების სათავეში. იგი ასევე მოდის, აი წერამ საუბრობდით ხო, აი ბექგრაუნდი არის უფრო ეგრეთ წოდებული ეს ადგილობრივი კაკების შემუშაობდა,
წლების განმავლობაში. რაღაცა განსაკუთრებულ იმედებს მასზე ამ ბოლო პერიოდამდე არ ასე ვთქვათ, არ ამყარებდნენ. მე მახსოვს რამდენიმე, ნუ ყოველთვის ჩანდა ასე ოპოზიციურ სპექტრზე, თუმცა რაღაც ისეთი გამორჩეული ლიდერი, რომელიც რაღაც განსაკუთრებული კონტაქტებით და რაიმე სხვა რამით გამორჩეოდა, ესე ნამდვილად არ იყო. ამიტომ იყო, რომ გარკვეული სკეპტიციზმი აი ბიბილომა ფაქტიურად მოახერხა წაგება, იმიტომ რომ არ ყავდა მას ესეთი დაპირისპირებული აი კანდიდატი, მაგალითად კოკოიტი ითვლებოდა ყოველთვის ძალიან ისეთ გავლენიანად, ცოტა შორის ჩამოსულიც იყო ხა. ეს ზუსტად არჩევნების წინ და ბიბილომა მოახერხა კოკოიტის ასე თავის მხარეს მიმხრობა, მაგრამ აი კოკოიტისნაირი ცნობადი როგორც რესპუბლიკის შიგნით, ისე რესპუბლიკის გარეთ იგი ნამდვილად არ იყო და ესეთი ძლიერი კანდიდატი არ იყო. Ну, თუ ვიტყვით რა გამოარჩევს ან რა, აი თქვათ, კი ვთქვით, რომ დიდი არაფერი ესეთი თემატური რაღაცა დისკუსიები არ იყო, მაგრამ ну, თრითი დაგვამახსოვრა თავი, ეს იყო შედარებით უფრო ესეთი скеპტიკური, არა, მოზომილი პოზიცია ამ რეფერენდუმთან დაკავშირებით. ეს რეფერენდუმი და ბიბილოვის საყვარელი თემა იყო რეფერენდუმზე საუბარი. მაში როდესაც გაგლოვემ არჩევნების წინაც, არჩევნების შემდეგაც თქვა და ფიქსირა ესეთი ბევრად უფრო ესეთი რაციონალური პოზიცია, გულისხმობ იმას, რომ ჩვენგან, მხოლოდ ჩვენგან არ არის ასე ვთქვათ, ცხინვალის სურვილზე არ არის დამოკიდებული და მოსკოვის პოზიცია აქ მნიშვნელოვანი არისო. და ალბათ უნდა ველოდოთ, რომ ბიბილოვისგან განსხვავებით მისი ყოველდღიურობის თავი, ვთქვათ, თემა არ იქნება ეს რეფერენდუმი. თუმცა თვითონაც მისი ნათქვამი სწორია რა, მართლაც ახლა მაგათ მხოლოდ იქ ცხინვალზე არ არის ესა კითხია, ვერაფერ რომ მოსკოვზეა და მე მგონი ამისთვის მოსკოვს ჯერ არ ცალიათ. და მეორე, ასევე ახლა ჩვენი ქართველი ანალიტიკოსებიც საუბრობენ, რომ და არჩევნების დროსაც გამოჩნდა, რომ აი ახალგორი პირწმინდა წარმნიშვნელოვნად წააგო ბიბილომა, მაშინ როდესაც გაგლოვება, ну, მოიგო შესაბამისად და ну, ძირთად ახალგორელების მხარდაჭერა მით იყო განსაზრული, რომ ну, ბიბილოვის დროს იყო ეს წნელის ჩორჩანოს კრიზისი და ვიცით, რომ უკვე თითქმის ორი წელი არის იქ. მე არ ამგონიათ, რომ რაღაცა სასწაულები მოახდინოს, მხოლოდ ახალგორზე არა მაქვს საუბარი, მთლიანად არ მჯერა, რომ იქ რადიკალურად სწრაფად რაიმე გაუმჯობესდეს. და რითი არის ახლა, კი გაგლოვი იყოს კიდევ ვინმე სხვა, აი ისე და ისე ჩემკვლევას თავებგნობი, სადღაც თუ არ ვწდები ოფიციალური სტატისტიკით 20000 ადამიანი არის დასაქმებული. აქედან სადღაც 18000-ზე მეტი დასაქმებულია ასე თუ ისე სახელმწიფო სტრუქტურებში. მასწავლებლები, თქვა უშუალოდ ადმინისტრაცია და ასე შემდეგ. ანუ ეს არის სისტემური პრობლემა ეკონომიკის, რომ შესაძლოა არ არის ფაქტიურად ადგილობრივი წარმოება, არაფერია, არაფრის წარმოება არ ხდება ადგილზე. სოფლის მეურნეობა, რომელიც პირობითად სუმუდმივად იქ ადგილზე ხელისუფლებები ამბობენ, რომ აი პრიორიტეტული მიმართულება არის, თუ არ ხდება 400-500 ფერმერი არის მთელ ცხინვალის რეგიონში. ხა ციფრებს იმიტომ მოგყავ, იმიტომ მოგყავს, რომ კვლევაზე მუშაობ ცოტა ხნის წინ. ანუ არის სტრუქტურული გადაუჭრელი პრობლემები. აფხაზეთისგან განსხვავებით, სადაც ვთქვათ იგივე, ვთქვათ რაღაცა ტურიზმი არის, რაღაც სხვა სექტორები არის, ზღვა არის, მაინც უფრო დიდი ტერიტორია და ასე შემდეგ. Ну, ასევე ძალიან განვითარებული, ну, რუსეთის კონტექსში ესაზღვრება კრასნოდარის მხარეს, სოჩი არის, სოჩი არის ახლოს და ასე შემდეგ, ხო? ცხინვალის რეგიონი მთლიანად ასე ვთქვათ, რო შეხედავ, გარშემორტმული არის დანარჩენი საქართველოთი და საქართველოსთან ისინი ურთიერთობებს არავითარებდნენ, ხო, სუმცირი აქამდე. Ну, მეორე მხარეს ყველაზე ისეთი ახლომდებარე და დიდი ქალაქი არის ვლადიკავკაზი. ხო, ვლადიკავკაზი და თბილისი ვერ შეადარებთ, ხო, სხვადასხვა გრავიტაციის ქალაქები არის. ამიტომ ცხინვალის რეგიონში რაღაცის გაუმჯობესება შეიძლება მოხდეს მხოლოდ ორ შემთხვევაში. ან რუსეთი რაღაც ბევრ ფულს ისევდებს და არ ჩანს ეგ პირიქით გახსოვს, ხო? მე მგონი დაახლოებით 3-4 შეიძლება ერთი თვის წინ იყო რუსეთის ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ჩასული და თქვა, რომ
ცხინვალმა და სოხუმმა უნდა შეამციროს რუსეთზე დამოკიდებულებაო, საიდან უცხო გაოგებარია, სოციოს აფხაზები თვითონ საუბრობდნენ, საიდან უნდა შეამციროთო და ან რუსეთის ფული უნდა იყოს, ბევრი ფული, რაც არ არის და არ იქნება უახლოეს მომავალში, პირიქით ხო ხედავთ როგორც ვითარდება სიტუაცია, ან მათ კეთილი უნდა ინებონ, იფიქრონ მოდი ასე ვთქვათ სტრატეგიულად და რაღაც რაღაცეებში საქართველოსთან ვთქვათ შეეცადონ საერთო ენის პონას, იმიტომ რომ აქეთ ხარეს თუ იხსნება ცხინვალი საქართველოსთან მიმართებაში, თუ იხსნება ძალიან მომგებიანი მდებარეობა აქვს, იმიტომ რომ გადის ეგრევე თბილისის მაგისტრალზე, ახლოს აქვს უკვე პორტები, აეროპორტები, თბილისის ეკონომიკას მიებება, ვაჭრობის თვალსაზრისით, ბევრად უფრო დიდი პერსპექტივებია, მაგრამ ამას ჭირდება პოლიტიკური გამბედაობა და ასევე ჭირდება, რომ მოსკოვმა ეს, ასე ვთქვათ, ეს მოძრაობა არ დაბლოკოს. დი ხაი, ამ კონტექსტში ძალიან საინტერესოა ის, რომ რუსეთი არის სანქციების ქვეშ, ფაქტობრივად ძალიან რთულია იქ ვითარება და თქვენ ასევე საუბრის განმავლობაში ჩვენ საუბრობდით შემცირებულ საბიუჯეტო და დაფინანსებაზე, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც მოსკოვი არის ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში და იმ დე-ფაქტო ხელისუფლებას ფაქტობრივად არაფერი არ აქვს, რომ თქვათ ეს დოლათი აწარმოოს, ხო? საინტერესოა თქვენ როგორ განიხილავთ აი ესეთ მოცემულობაში უკვე საქართველოს ხელისუფლების უფლებასთან კომუნიკაციას და საინტერესოა როგორ, რა ფორმით, რა გზებით შეიძლება, რომ სწორედ ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებთან მოვახერხოთ მშვიდობიანი პოლიტიკის წარმოება, რა პერსპექტივებს ხედავთ თქვენ ამას სამომავლოდ და უკვე ახლა დარჩეული მარიონეტი პრეზიდენტი რას გააკეთებს თქვენ ეს რა დამოკიდებულება ექნება უკვე ხელისუფლებასთან. ცხადია, რომ ეს სანქციები დიდხანს იკედება რუსეთის ეკონომიკას და ეს ფინანსური დანაკარგები არის. რამდენ შეძებს, ანუ აი უბრალოდ შედარებისთვის გეტყვი, აი 2008-9-11 წლებში სუმარულად დახარჯული, ანუ 3 წელიწადში, 6 წელიწადში ჰქონდათ რუსეთს ცხინვალში 1,500,000,000. ვთქვათ 2011 წელს თუ არ შედები ბიუჯეტი, წარმოიდგინეთ ასტრონომიულად, $300,000,000 აძლევდა 2011-ში. შემდეგ უკვე მცირდება, სადღაც 200 მილიონის პარგლებში არის და 2014-15-დან, ანუ აი პირდაპირ ინდიკატორია, ხო, რომ ფული შემცირდა, ამათვისაც ფული შემცირდა. გულისხმობ, რომ სადღაც ჩამოვიდა, სადღაც 100 მილიონის, 100 რაღაც მილიონი იყო მერე სისტემატიურად და ბოლო წლები აი კოვიდი, ჩვენ კოვიდი დაგვაუწყდა, ხო? ანუ კოვიდი ეს ფაქტორი ხო არ გამკრალა, ეს ხო დიდი შოკი იყო მსოფლიო ეკონომიკისთვისაც. ეხა დავამატოთ ეს ყველაფერი, რაც ხდება და მე მგონი გასაგები ხდება, რატო თქვა რუსეთის ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ, რომ ამ თქვენი დამოკიდებულება უნდა შემცირდესო. ეხა ისიც არ მინდა თქვა, რომ ეხა საერთოდ აღარაფერს აღარ მისცემენ. რაღაცას მისცემენ, მაგრამ ეს რაღაცა იქნება ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე იყო აქამდე. უნებრივი არის ვივარაუდოთ, რომ ამ ფონზე ცხინვალში როგორი ხელისუფლება იქნება, ეს დე-ფაქტო, რა ვიცი, ძალიან არ ეყარებათ ქართველები თუ ისე რა არ ეყარებათ, ხო? მაგის და მიუხედავად გაუჩნდებათ სტიმულები საიმისეთ, რომ ეძებონ ალტერნატიული ფინანსური წყაროები, ან ალტერნატიული რაღაც ალტერნატივა დაშჭირდებათ. აი ფონზე საქართველოს ხელისუფლებას შეუძლია რაღაცეების შეთავაზება, უფრო მეტი ღიაობის შეთავაზება. მხოლოდ, ანუ თუნდაც იგივე გადაადგილების თავისუფლება ცხინვალის მიმართულებით, რომ აღდგეს, ანუ ჩვეულებრივად ეხა ხო სრულიად იზოლირებულები არიან, ხო, დანარჩენი საქართველოსგან. ეს უკვე მოუტანთ ძალიან დიდ ფინანსებს, იმიტომ რომ ძმომა იქნება თუ უფრო უშედარებით უფრო იაფიან პროდუქციაზე. იმიტომ რომ ყველაფერი იქ შედის რუსეთიდან ახლა და ჩრდილოეთ კავკასია, რომელიც თვითონაც არაფრის მწარმოებელი არ არის, შესაბამისად ძვირიანი პროდუქტები შედის რუსეთიდან. ახლა აღარ მახსოვს რა ფასები, მაგრამ
ოსებთან ხშირად ამაო შეხება ცხინვალებთან და გაოცდებით, არის რაღაც ეს საყოფაცხოვრებო პროდუქტები ისეთი ძვირი არის. ამიტომ აქ ვაჭრობა, თქვათ, რაღაც ფიქრი შეიძლება რაღაცაზე, ისეთზე, როგორიც იყო ერგნეთის ბაზრობა თავის დროზე. ანუ ძალიან ბევრი ინსტრუმენტი არის და წესით თუ ეს ფული იქ შემცირდება, როგორც წეგან ვამბობდი, ეს мотиваცია საიმისოთ, რომ საქართველოსთან იპოვონ რაღაც საერთო ენა, გაიზრდება. უნდა ერთი მომენტი არის კიდე, რატომაც როგორც დე ფაქტო ადგილობრივი ხელისუფლება, ისე რუსები ძალიან ისე შიშით უყურებენ ამ პროცესს შედარებით. ის არის, რომ ხალხის დონეზე გაგიკვირდებათ და 2008 წლის ომის და მიუხედავად და ყველა იმ წენების, რომლებიც არის ჩვენ გვაქვს იმათო ასე შემდეგ, იქ ადგილობრივ მოსახლეობაში ეს თი რადიკალურად ანტიქართული განწყობები არ არის, ძალიან ხშირად განსაკუთრებით უფროსმა თაობამ, მე ვიტყოდი 40 პლუს თაობამ, კარგად იცის ქართული ენა. ძალიან მაღალი არის ეს შერეული ოჯახები არის, ნუ ყოველი მეორე თუ არა ძალიან ხშირად არის ნებისმიერი ოს იქ ქართული სისხლი აქვს რაღაც თვალსაზრისით. ეს რაღაცები დაიწყებული არ არის და თუ ეს გაიღება ეს ფანჯარა, ასე ვთქვათ, არ შეუშლიან ხალხს გადაადგილებაში ხელს და კონტაქტებში ხელს, თავისით ბევრი რამე დაალაგდება ჩვენ შორის. მე არ მინდა რომ ისე გამომივიდეს რაღაც ეს სასურველის პროგნოზად wishful thinking-ი, მაგრამ ნუ როგორც მაინც ახლა რასაც უყურებთ აშკარა, რომ უკრაინაში რუსეთს დიდ წარმატებები არ ექნებათ. ამ ეს ცვლის, ანუ აი თუ დავაკვირდებ, ცვლის ზოგადად აქაც ზალთა ბალანს, ხო? ანუ აშკარად ჩვენ რეგიონში ძლიერდება ასევე თურქეთის პოზიციები, მათ შორის ეკონომიკური და თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანა არის. სუსტდება რუსეთი სომხეთის მიმართულებითაც. გულისხმობაი ყარაბახის კონფლიქტის მიმართულებას. ამიტომ ამ ფონზე რაღაც შესაძლებლობები ჩდება და ჩვენ შეიძლება საკმაოდ განსხვავებული ბალანსი მივიღოთ ზალთა ჩვენ რეგიონში. ამაზე საფიქრალი არის და ეს ნამდვილად აჩენს, ვთქვათ, შესაძლებლობებს. უბრალოდ მთავარია რაღაც, ვთქვათ, სამხედრო პროვოკაციაში არ იქნეთ ჩათრეული, იმიტომ ეს აშკარად უკან გადაგვაგდებს. ჯერჯერობით არის მეც ბევრს გვაქვს პრეტენზიები საქართველოს ხელისუფლებასთან, ტერიტორიკას, რაღაც სხვადასხვა საკითხები არის, მაგრამ მთლიანობაში თითქოს და აქ ჩვენსკენ რაღაც ესკალაციის ალბათობა ჯერჯერობით მცირეა. ამიტომ იმედია რაღაცნაირად ამ პროცესში ამ პროცესს გავშვიდობიანად და შემდეგ უკვე გვექნება რაღაც მეტი კონკრეტული პოზიციები. დიახ, ძალიან დიდი მადლობა გიორგი თქვენ საუბრისთვის. გიორგი კანაშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. გააგრძელებთ ნახვამდის.